სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ჩვენთან არს ღმერთი ქრისტეს მიერ საყვარელო მეუფეო მამა დედანი ძმანო და დანო ეს არის განსაკუთრებული დღე რადგანაც საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია დღევანდელ დღეს არა, მოდი ეს გადაიღებიდე, დაიკავე ხელში ეს. ამაზე არ მოგეფიქრე. მინდა ნინოს სიტუაციის მეფე მირიანის და მედომალი ნანას ერთობლივი ძალისხმევით ქართლის განათლებას. ანუ ის ისტორიული ნათლობა, რომელიც აღესრულა ქვისა და არავის შესართავთან, აი ამ დიდ ისტორიულ მოვლენას გვახსენებს დღევანდელი დღე. და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ სწორედ ჩვენ ვემზადებით მომავალ წელს საქართველო აღნიშნავს საქართველოში ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიას გამოცხადების 1700 წლის თავს და აი სწორედ დღევანდელი დღე არის ის შედეგი, რაც გამოიღო ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიას გამოცხადების ქართლის განათლებას, ქართლის ედა ეკლესიის წიაღში განთვლიანება, ქრისტეს ერთობაში ყოფნა, აი ამ ერთობაში ყოფნამ გადაარჩინა, მხოლოდ ქრისტეს ერთობაში ყოფნამ გადაარჩინა საქართველო და მოიყვანა მერე და დღესაც ეს ერთობა ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე ძლიერი, თურმე დღეს საქართველოს და ქართველებს გააჩნია. ეს არის ერთობა ჭეშმარიტ სამწუხაროებაში. ეს არის ერთობა ჩვენს ასეულობებში, რომელიც სრულიად ემუქცნება ქრისტიანულ სწავლებას. აი ეს არის ჩვენ რუსთაველის ქვეყანაა, დავითის ქვეყანაა, თამარის ქვეყანაა. ნებისმიერი მსოფლიოს ნებისმიერი ქვეყანა იამაყებდა ასეთი დიდი შვილები. ისინი მსოფლიო მოქალაქეები არიან, მსოფლიოს ისტორიას ქმნიდნენ, არა მარტო საქართველოს ისტორიას. ასეთია ჩვენი წარსული და მიუხედავად იმისა, რომ წარსულშიც და დღესაც განსაცდელები არ გვაკლდა, არ გვეშინია, რადგანაც ქრისტიანობა არის ჯვარცმისა და აღდგომის რელიგია. რაც უფრო დიდია ჯვარცმა, უფრო დიდია აღდგომა. უკეთო წმენას არ უყალოთ. თავარი არ უყალოთ წმენას და უყალი ჩვენ არ გვამაგრებს, ხოლო ვინმე უფლის გზაზე წინააღმდეგობას გასცემს, მას დაამტკიცებს. არის ასეთი ლოცვა, აღწევი ღმერთი და განივლინეთ ყოველდღე მტერმი მისნი და იმყოფენ მოძულენი მისნი პირისაგან მისისა. აი ასე გამოვიარეთ ჩვენი ისტორია და დღეს აი ამ მნიშვნელოვან დღეს აღნიშნავს ჩვენი ეკლესია და მინდა გითხრათ, რომ დაემთხვა ეს არის უძრავი დღესასწაული, ჩვენი ციტრო ასევე მოძრავი დღესასწაულები, რომელიც დაკავშირებულია აღდგომის დღესასწაულთან და აი ამაღლების შემდეგ, ამაღლების სწორი კვირა დღე, სწორი შვიდეულის სწორი ერთი კვირის თავზე, შვიდეულის თავზე არის მამა დავით გარეჯელის ხსენება, მამა დავითობა, ეს დიდი ჩვენი დიდი წმინდანი, რომელიც 1300 მამასთან ერთად შორის იყო და მათთან ერთად ჩამოვიდა და დიდი დატოვა, დიდი კვალი სხვა 100 მამებთან ერთად. დღევანდელ აი ამ უდიდეს წმინდანს, მეფე მირიანს, მედოფალ ნანას, დავით გარეჯელს რომ დაგლოცო და მოგცე, კიცე და შეუჩერებელი სარწმუნოება, რომ ჩვენ ლავაც ვიყოთ ის მადიდებელი ელი, ერთითა პირითა და ერთითა გულითა და ვერავით არის გოროტება საქართველოს ვერ დაამარცხებს. პირიქით საქართველო დაამარცხებს გოროტებას არა მარტო საკუთარ გულში, საკუთარ სულში, საკუთარ ქვეყანაში, არამედ ყველა იმ ქვეყანაში, სადაც იქნებიან ადამიანები, ვისაც ექნება სურვილი ღმერთთან კავშირი. საქართველოს მისია არის უღმრთობის ჯავშის გადაგება და ხალხისთვის ჭეშმარიტი ღვთის ძალის მიცემა. აი ეს არის მისია საქართველოს და ღმერთმა შეგვაძლევოს, რომ
გავაგზავნოთ ეს ისა ჩვენი წინაპრების აი ამ გზის აღსასრულებლად მერთმა მოავლინა სოფლიო მნიშვნელობის მოღვაწე კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე, რომელმაც 47 წელი, რომელიც ატარებს ამ უმძიმე ჯვარს 51 წელია და მისმა მოღვაწეობა არა მარტო ჩვენს მრავალ მართლმადიდებელ ეკლესიას მისცა ძალიან დიდი ძალა, ამას აღიარებს ყველა მართლმადიდებელი, სასულიერო, საერობილი და ჩვენ წარმოიდგინეთ არა მართლმადიდებლებსაც კი აღიარეს მისი მსოფლიო მნიშვნელობა. აი ასეთია ჩვენი ერის ისტორია, ასეთია ჩვენი ერის აწმყო და მადლობა ღმერთს ამ ყველაფრისათვის. მე მედიერი ვარ, რომ დღევანდელ დღეს დაემთხვა აი სწორედ ჩვენი ეს შეხვედრა, ეს წირვა და ჩვენ მე მადლობელი ვარ იმისთვის, რომ აი ჩემს მიმართ იყო გამოჩენილი ასეთი ყურადღება, ესეთი სიყვარული და ყველას დღეს მოგზაურს ამ წირვაში მონაწილეობის მისაღებად ყველას მადლობას მოგახსენებ, როგორც სასულიეროდას, ასევე საეროდას, იხარეთ და იგრძელოთ, მრავალსაწყოსა და ჩვენთან არს მრავალჯამეერი